სოფლად განვითარების სტრატეგიაზე მუშაობა უახლოეს მომავალში დასრულდება. განვითარების სტრატეგია თითქმის ყველა სფეროს მოიცავს, მათ შორის სოფლის მეურნეობის დარგის განვითარებას. დოკუმენტს საბოლოო სახე იანვრის ბოლოს ექნება, მარტში კი მისი გატანა დასამტკიცებლად აჭარის მთავრობის ხდომაზეა დაგეგმილი. ვიდრე დოკუმენტი საბოლოო სახეს მიიღებს, მასში საჯარო განხილვის დროს დაფიქსირებული რეკომენდაციები შევა. როგორც კონცეფციის ავტორები განმარტავენ, სოფლად განვითარების სტრატეგია წელს რამდენიმე საპილოტო აქტივობას მოიცავს. ჯერჯერობით უცნობია, რა თანხა დაიხარჯება დოკუმენტის მომზადებაზე. დღევანდელი შეხვედრის მიზანია კიდევ უფრო დამუშავდეს ეს დოკუმენტი და იანვრის ბოლოს მივიღოთ მისი უფრო სრულყოფილი სახე, რომელიც მრავალი იქ თითოეული წევრის შენიშვნის შეტანის შემდეგ ვფიქრობთ მარტის ბოლოსათვის წარედგინება აჭარის მთავრობას დასამტკიცებლად. კონკრეტული აი ამ სტრატეგიის დამტკიცების შემდეგ მოხდება ახალი ფინანსური რესურსების მომზადება ამ შეხვედრების საფუძველზე ძირითადი სტრატეგია, რომელიც საფუძველი გახდება ჩვენი შემდგომი ურთიერთობისა როგორც ევროკავშირთან, ასევე გაეროსთან და სხვა ორგანიზაციებთან.